გამარჯობა ბავშვებო, ამოვიკითხოთ სია და დავიწყოთ გაკვეთილი. აბა, ავალიშვილი ნანა. აზარაშვილი ვაჟა. ისაქარი. ახმეტელი მანანა. ახლა ვარ. ბრეგვაძე ნანი. ახლა ვარ. კავსაძე იმერი. აგერ ვარ. კვალიაშვილი მარიკა. ახლა ვარ. კილოსანიძე მიშა. ვარ. კარგია რომ მოხვედით. Და დიდი მადლობა რომ მოგზანდით ჩვენთან. დიახ, ქალბატონებო და ბატონებო, ზუსტად 60 წლის წინ, 1961 წელს ამ კურსმა დაამთავრა კონსერვატორია და ქართული მუსიკის ისტორიაში და ზოგადად ჩვენი საზოგადოების ისტორიაში ეპოქა შექმნეს. სულ ყველა განსაკუთრებული და გამორჩეული მოღვაწე გახდა. რასაკვირველია, ყველას თავ მოყრა პანდემიიდან გამომდინარე ვერ შევძელით, მაგრამ ჩვენ შევეცდებით რომ ყველა გავიხსენოთ და პანდემიის შემდეგ ყველანი ერთად შევკრიბოთ. გილოცავთ 60 წლის იუბილეს და დღეს უნარები ერთიანი ეროვნული გამოცდების დღეა. დღეს იწყებენ ვიღაცეები ახალ ცხოვრებას, აბიტურიენტები და თქვენი გრძელდება. მე მინდა მოგილოცოთ ჩემო ძვირფასო სტუმრებო ეს არაჩვეულებრივი თარიღი და მადლობა გადაგიხადოთ რომ მოგბრძანდით ჩვენთან სტუმრად. Და როგორც ელდარ შენგელაიას არაჩვეულებრივ ფილმშია ქალბატონო ნანი. მადლობა. რო იკრიბებიან სტუდენტები და ამბობს ვალოდია ჯინჭარაძე შოთა კაბილაიას პერსონაჟი არის იდეა და ურიგებენ წიწილებს მეც მინდა რომ დაგირიგოთ წიწილები აი ასეთები იყავით თქვენ არა მთელი გადაღების დროს უკან ჩასო თუ არ გეშინიათ ქალბატონო ნანა ბატონო იმ როგორ მოიფიქრეთ აი ესეთი იყო თქვენი ცხოვრება რომ დაიწყეთ ეხა შეგიძლიათ ჩასვათ თუ ესეთი ყვინჩილები ვიყავთ ყვინჩილები ყვინჩილო ყავდეთ კი ბატონო ბატონო ბაჟა ხო არ გინდა რომ გეკაოთ იცი რა არ მინდა არ გინდა ნამდვილად მე დაკავებული ვიქნები სხვა რამე ამას გაგატანთ მერე სახლში ამ წიწილებს ბატონო და გაზრდი ქალბატონო მანანა ქალბატონო ნანა დიდი მადლობა სულ ყველას რომ მოგზანდით ჩვენთან სტუდიაში მანდ იყოს ბატონო იმერ თქვენ შენ უბრალოდ კმერულად გიყვარ და დავიწყოთ საუბარი თქვენ იყავით ის პირველი გამოშვება როდესაც სკოლაში ცალცალკე სწავლობდით უმეტესი თქვენთაგანი ქალები ცალკე და ვაჟები ცალკე და კონსერვატორიაში მისვლისთანავე შეერთდით და გოგოები და ბიჭები ერთ სივრცეში აღმოჩნდით როგორ შეერთდით ქალბატონო ნანა დღემდე ერთად ვართ და ერთ საქმეს ემსახურებით და ეს ძალიან აღნიშნია ძალიან ადვილად დავბეგრობდით ფოთაშორის იმიტომ რომ საერთო სიყვარული ჰქონდა მუსიკა და ეს გვაერთიანებდა მაგრამ არ იყო ძნელი და უხერხულობა რომ გოგოები და ბიჭები რომელიც მთელი სკოლა ცალცალკე იყავით უცბად ერთ მერხზე დასხედით ერთმანეთს ესე ხელი მოკიდეთ ირიქით მოხდა აბა გაგვიხარდა იმიტომ რომ 11 წელი სკოლაში სუცალკე უყურებდი დავდიოდით 23 სკოლაში და იქ ხვდებოდით გოგოებს იმათ 23 სკოლის გოგოები იყვნენ ჩვენი მეგობრები და იქნებოდა აქ კიდე ვერჩი გვაზა და ეს იყო სიხარული კიდე შეყარება ხო არ იყო უცბად ერთი ნახვით სიყარულიან რამე იყო ერთი აი ესეთი შეხვედრები იყო მგონი არ იყო იყო მაგრამ მალავდა ძალიან თენგიზნოზაძეს ვიყავდა დოდო შეერთდნენ და თენგიზნოზაძეს მანანა უყვარდა ჩუმჩუმად ახლა იცოდით ქალბატონო მან ეს რასო როგორ გაიყვა რატო არ გიყვარვარო რასაც ხომდი როგორ გაიყვა ჩვენ გქონდა სამსახიობო ეწიუდების და იქ ეწიუდი ითამაშა რომ ეჩქარება სადღაც შარვალს აუთევს და გარბი სად მანანას უნდა შეხვდეს წამოწდა ჩვენ კურსზე იყო ფელიქს ალბოროვი ოში ბიჭი და სუმაღალი გოგოები მოზონდა და შეყვარებული იყო ნანიში მე წავიდა ახლა პირველად ხსნის დუარა შათიან მაღლები უყარდა და ნანი ჯან მაგრა უყარდა და მე წავიდა ოსეთში და კულტურის მინისტრი გახდა იქ ალბორტი გახდა ხო და ნუ ამის ხა სოცხალია თუ არა მოვიკითხავთ აქედან სხვათაშორის ბევრნი არიან იქ და აფხაზეთშიც ბევრნი არიან სხვათაშორის მე კავშირის საუჯონო ვიყავე ვიღებსან დამირეკა და უკვე სულაც ვიყავით თუმცა აფხაზ კომპოზიტორი ძალიან კარგა ვიყავით ისინი დავშოვეს მაგრამ ალბომზე
Me uchar kibat ona shemad gomarse chemi megubariya chemi kusari da gaukatap metke konses mara gabda isona. Kalbator mark. Felix da gabda. Felix savlobdi. Rogor savlobdi. Tai vini ko kamor cheuli kargi mosavle. It's it. I minda gavixeno chemi uachlo esi megubari da aramar to chemi koelas liya khugashuli. Եսի կո դախվեցիլի, եսի կո ունիչ երեսի, եսի կո կովլատ, իսետի ռապին իրեպուլի ադամիանի կովոն խրիվրով, նսակ ուտրեպուլատ հիտկոտի վանք. Չվորեջը կոսի դա առաջովոլի կոնցատ մայստերը, դա սինգերեպսս ձրեպվա նորմալուս Վան թարև դիտքոտ է, սախեմց է պոգամոց տեպի դագվեր նիշնա։ Մաշին է գորաղաց սաշին էլի սագանի կոնդա, Մարկսիզմ, լենինիզմ, պոլիտ էկոնոմի է դարաղաց էս։ Մաշին է դույխավիս։ Ունը չավարոտ սախենց էպը գամոցտարը միրիկաս լիախ, լոց չեն սամոցից էլ վիտավիտ խովլ դղի ուրով մի բարո էրտատքոնդա։ Իրեկ ասում է շեն թանունա մովի դեղո, ռոշենից եղ լամսական սխոսար մոգի դեպոտա մենուլի թոպուրիա, մոգա լալա ճանտուրիա, դա մանոնի ճապարիցը։ Այս են եխոչ են է մաշեգույց գսխել, ծաղկ է ոտախշի, խալիչը գավի պինես, մութակ է բի դագվի գարես, սամզարերող ողջի մի սադեմա մի դիսրոչեն, Արմոտ գեն արամաք հասկիտ խոլով է։ Աս է միղծ ուրա կամոցը մոախլով դա, Արմոտ գեն արամաք հարցերտ բիլեց է։ Դա սամի տղիտ հադրես իզմարդխ է դա։ Հով իղացա կալի մոդիս, դա մածտիս բիլետիս մզգավս ռաղացաս Միքներ ստավ սես կալիտով, այս բիլետի գամովարդի դա կակրա։ Նոր ատքով դա մետ իրամինդոդա։ Իստավլետ պերվելի բիլետ։ Չաղացիլ դիամերդ բիլես, մազլիմ կավ դա Մարկսիսկի թուլով դա ունիվերստետի, դա Սեղետիտ գամոցտած էխը գամոցտայից գամոցտայից գամ չեն էպմա իծիան դա չեն մեղղլ է գիշտև այս կարգվաշկացի էխո, իսերի հանմում տրամ է ուբնեղա, գրոչայի չրա, որիշույլիս դետախար սիրծգելի անուախլ Ամիտով մե ունդա շեվիտետը մանոնի շեմոմ կատ ճապարիցը։ Հադավուծ պետատրով էր դրոլա կավիղոտ բիլետեպի, դա մե միս բիլետի ունը չավիխետով, թուպ իրվելի ավք, իմաս մե իմ ինսասրիտությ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  Ամ սպեցիալովիս լեկտոր էր, այսը սխետան իրուլ էր, դա շուաշի, այս էր ուգործ ժարդադեպուլ է միշե դիխար, որս կամ զես զիխար դա, ունդա իմ է միսա Հոմելի բիլետի շեկունդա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 նդ Ամիտի արդամթավրեպուլակ, որի դղեկադիտա,
ლიამე ვნარომ ვიღაცა გოგო მიეკავს გაგიჟებული ეტყობა გაიგო რომ სიზმრით ნანახი ბილეთით გახვედიო და იქნება ჩემზეც ნახოს სიზმარიო რომელი ბილეთი ავიღო ქალბატონინა აი ამასთან დაკავშირებით ნორმალურად სწავლობდი სოლფეჯი მიყვარდა ძალიან უკვე ტექნიკუმიდან ძალიან იყო კარგად გამოსადო და ის ჩავაბარე მისაღები გამოცა კონსერვატორიაში წინვალეთ ჩავაბარე სოლფეჯიო და ტუსკია მიკითხა ვინ არის ეს ბავშვი რა გვარია ნუ რეგვაციო და დედა ჩემ ისეთი კმაყოფილი რომ არავინ არ გააფრთხილა და ისე მივიღე ხო ხუთიანი გონია მივიდა და ოთხიანი ეწერა გაგიჟდა დედა ჩემ და კარგად იცნობდა ტუსკიას ჩვენ რექტორს და დედა ჩემი და დედა ჩემი მივიდნენ ტუსკიასთან და აი ასეთი ამბავი მოხდა კი მახსოვს ის ბავშვი ხო და ოთხიანი მიიღო ოთხიანი დაუწეროსო როგორ შეიძლება მე ხო იქნა მე ხო მომეწონა ეს გოგო და არა იცი რა ეხლავე გამოვასწრებთ არა იცი რა შესაძლებელი ვაი თუ ასე კარგად აბარებსო და ასე უკლებთ იმასო ხო ნიშნებს უწერტო და ძალიან აწყენი იყო სამაგიეროდ გარმონია რომელიც ჰარმონია რომელშიდაც კარგად ვერ ვერკვეოდი მაგრამ მაინც რაღაცა გავაკეთე იქ ხუთიანი დავიწერე და მარქს ლენინიზმი ნუ ნერვები სასაშველი იყო ჩემთვის ვერაფერს ვერ გებულობდი მაგ გამოცდებს ვაბარებ და ეს გამაწამა ბოკუჩავა იყო ხო სერგო გადასარევი მაგრამ მაგრამ გააწამა ქალი გამაწამა ნამდვილად რამდენჯერ დამიბარე იმდენი ზოსთქი ფიზ კულტურა რო არ გვიწერდა მე და შენ და პატარა დარბაში რომ ფორმებში რომ უნდა ყოფილი ვიყავი რატო არ გიწერდა ფიზ კულტურა არ ვიცი შენიერი სპორტული ვიყავი და არ მიწერდა და გურამ ლორთქი ბანიძე ლორთქია ხო ჩემი ძალიან ახლობელი იყო და თავისი ბიძა იყო და მე ოთხარი და მივიდა და ეს ჩემი საცოლია ხო და სწორედ დაარდა ორი და უცო საცოლია შასოში საცოლია და რას მინდა მოგიყვე ისეთი გამწარებული ვიყავი ამ მარქსის ლენინის დრო რომ მივედი ზის ახლა აბა ჰე პრეგვაძე რაღაც ერთი ორი სიტყვა მაინც მითხარი რომ კონდეს მიზეზი რომ სამიანი მაინც დაგიწერთ რომ ორზე ვიცარ ვერ ვიცარი მეთქა არაფერი არ მინდა მაგრამ ჩემ დროს რო ყოფილიყო, აი მე რო ყოფილიყავი მარქსის დროს თქო მე ვთქარი. ამავე ფარებოდი კედელს თქო მე ვთქარი. დაუდარაჯებდი თქო და მოვკლავდი თქო. რაღაც ვაკი არ სათარკა. არ სათარკა მაგით ისე შევაშინე რომ ჩოტა ბიცენენ. და გამოგიშო. ქალბატონმა თუ გახსოვს აქვე ჯვარი გეკეთდა და კინამო გაგრძხეს. აბა. ჯვარის გამო? ხო. და გაზეთში გამომწერეს. ეს ჯვარი თქვენ თვითონ გეკეთათ ჩაულებრივად და გაზეთში და მაშინ არ შეიძლება ჯვარის გაკეთდა საწყალი ჩემი მეუღლემ გამიკეთა საჩუქარი და ოქროს პატარა და ეს იყო ძალიან დიდი დანაშაული. ქალბატონო მანანა, აი ხა რო უყურებთ ეხადელ ახალგაზრდებს, სტუდენტებს და თქვენ ცხოვრებას. აი რითი იყო თქვენი ცხოვრება, რითი იფერადებდით? მაშინ არ იყო ინტერნეტი, კლუბები, გამეწასვლა. დღევანდელი გადასახედი და თუ შეხედე. ყველა კარგი დრო იყო, რო იცი. დავიდა ხავთო დღეს გაცილებული. ახალგაზრდები შესაძლებლებია. ა? ახალგაზრდები იყო, დანტონი. აბარა. ხარტო არჩევანია. დიახ. საზღვრები გახსნილია. დაყალულია აი დიდ თანამედროვე სამყაროსთან ინტეგრაციის გზა და ჩვენი ახალგაზრდებით არჩევანის უფლება რო ქონდეთ, ეხლა მოგინდებოდათ ახალგაზრდობა თუ არჩევანიც რა თქმა უნდა ისიც ირჩევენ აი ამ საზღვარგარეთ წასვლის გზას. ახალგაზრდობა ყველა მომენტში. ისიც ჩვენ რა თქმა უნდა უფრო კარჩაკეტილი და იზოლირებული ცხოვრება ქონდა და გარკვეულწილად ინფორმაციულ ვაკუუმშიც იმყოფებოდით, მაგრამ ჩვენ ცხოვრებას ავსებდა მუსიკის სიყვარული. ჩვენ ცხოვრებას ავსებდა ის ატმოსფერო, რომელშიც ჩვენ სწავლობდით. ჩვენ ძალიან ვაბაყობდით, ძალიან ბედნიერები ვიყავით, რომ ასეთ სახელოვან, ასეთ ელიტარულ მუსიკალურ სასწავლებელში სწავლობდით, როგორიც იყო თბილისის ვანო სარაჯიშვილის სახელობის კონსერვატორია. ის მაშინ აღმავლობის გზაზე იყო. რაღაც არაჩვეულებრივი ატმოსფერო, სუფთა რაღაცა მოწესრიგებული სასწავლო პროცესი იყო, ძალიან საინტერესო შემოქმედებითი კონცერტებიც მიმდინარეობდა, ძალიან ნიჭიერი ახალგაზრდობა იყო თამოყრილი და აი ამ ატმოსფეროს კვდიდნენ
ჩვენი არაჩვეულებრივი პედაგოგები. Იცით, თავმოყრილი იყო კონსერვატორიაში გამოჩენილი ინსტრუმენტალისტები, გამოჩენილი მომღერლები, კომპოზიტორები, დირიჟორები. ისინი ქმნიდნენ ამ საოცარ აურას. Და ჩვენ ბედნიერები ვიყავით, რომ მათთან ჰქონდა შეხება. Ара марто моцафები ვიყავით მათ, ისინი ჩვენთან მეგობრობდნენ და შესანიშნავი ჩვენ სულიერ ცხოვრებას ამდიდრებდნენ. Ჩვენ გაჟღენთილები ვიყავით აი მუსიკალური ხელოვნებით. Დილიდან იწყებოდა ჩვენი გაკვეთილები, შემდეგ ლექციები. Ყოველ საღამოს ვატარებდით ამ კონსერვატორიის საკონცერტო დარბაზში, ამ საოპერო თეატრში. ხშირად გადარბენაზე ვიყავით კონსერვატორიიდან ოპერაში ერთი საღამოს განმავლობაში. Აი ეს ადამიანები აქტიური ცხოვრება. ბოცვრადა ჩვენ და შევყავდით აი დიდი კლასიკური მუსიკის ამღარი. Სანამ ქალბატონ ნანასთან, ბატონ მიშასთან და ბატონ იმერთან გადავიდოდ და კითხვით, მანამდე მე როგორც ვიცი, ბატონ ივაჟა მობრძანებულია სიმღერით, რომ კურსელ ქალბატონებს მიუძღვნას ერთი სიმღერა. უიმღერებთ? Საქმე რა შეიძლება, ცოტა სინდუსი უნდა ქონდეს, რომ ნანი მეგვარი დაკრძო და უნდა ვიმღერო. ნანი ხო დაკრძო თქვენ იმღერეო. მაგრამ საქმე რაშია? ეს სიმღერა თქვენ გიყვართ? პატარა გოგო, მე მინდა გავიხსენო, როცა ისინი პატარები ყვნა, ეხლა ჩემთვის სანამ პატარები ხართ. რაცაღარ თეგავართ. პატარა გოგო, ისაკდაგა. ჩვენ გიყვარს პატარები. ვაჟა. ბატონო ვაჟა, ფეხბურთის დღეებიაო, ნანა მიცა და ფეხბურთები მღერო. როცა დინამო ითამაშებს, კარგა, მაშინ ვიმღერებ დინამოს. დინამო. და კიდე დაწენ ახალს. ახალს აღარა. როგორც ვიცი, ფეხბურთზე ბევრს გიყვებოდა გულბატორაძე, თქვენი პედაგოგი. კი, პედაგოგი, მეზობელი და მეგობარი. დავიწყოთ სიმღერა მაშინ. ბიჭი გოგოს სერს ასერს არ გავიგოს ვინმე მცურად ნედა იმას ვისაც ეს ლიმის სიყვარულის აბდა უბდაი ერ სიმღერა სიმღერის მუდამ სხვა სიმღერა ახალ ნედა პატარა გოგოდაი პატარა ფაცმინდა პატარა ცამინდა პატარა მზე მეთვარ გასავარ დარმივარ კუდესავარ ხვალი ქნებაც იყო ამ ფეხნა თქვე Squizu dubze arit sekwebs tsrakhanti temzanus tuba tunzakvali aevia argailmis baitsrutak tvelisavi bitikvia ise datis lokos na patara kokotai pataram tsatsminda patara tsaminda pataram tse metuvar gasavar daniwar tsesavar khali knavats mo amkhnatbe patara kokotai pataram tsatsminda patara tsaminda pataram tse metuvar gasavar daniwar tsesavar khali knavats niqo amkhnatbe ისაკარი გაჩუმდნენ წიწილები და ცოტა ხანი ჩვენს გაჩუმდეთ რეკლამას დაუთმოთ დროთა მე მგონი შეეშინდათ შეეშინდათ ქალბატონ უნდა არა ის ისმინეთ ესე ამბობი ასეა ესე ამბობი ისმინდნენ რეკლამას დაუთმოთ დროთა რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით დაგველოდეთ ვიყურეთ ყველამ ერთად ამ არაჩვეულებრივ სტუმრებს, რომელთა 60 წლის იუბილე აქვთ. მოდით ახლა ქალბატონ ნანა ავალიშვილს მოусმინოთ და შემდეგ გავაგრძელოთ. Thank you.
Kalbatonu nani, ras ambobdit rogor ukravs nanao? Davavis qorapira. Dajdeba da vitoms. Ara, vitoms araperi. Vitom titon arzis. Ushpotvela. Zamis gamometsvelebas khoga. Sruliat ushpotvelat. Araperi ar ari mistvis es. Es gansakutrebuli nichia. Gansakutrebuli nichia es. Kalbatonu nani, ai rami khare, aitsi zalyan isvyatia ro amdeni adamiani shekribo ese da ertmanetze ese gulghia tundodes siqvarulit laparaki. Es konkurentsia ragatsa ar khonia. Kadrus konkurentsia saparagadrus. Ara. Das laparaku. Panas tavisi adgili. Didebs, qolam tavisi adgili monaqa. Didebs, mosatsoni qoveltis motsonso. Didebi khart namdvila. Qvelani ak vins brzandebit. Batono ime. Ai kha vokalistebidan arachvelebrivi khalkhi iqo merab ნაძი დაწყებული გივიწულუკიძე დამთავრებული მე ვიცნობდი მათ და დიდ პატივს ვცემდი. აი თქვენ ხართ ეხლა მათი წარმომადგენელი ამ კურსიდან ხო? რა მისცა ქართულ მუსიკალურ საზოგადოებას თქვენმა კურსმა? აი სამწუხაროდ მარტო მე დავრჩი აი ჩვენი კურსის ვოკალისტებიდან. წავიდა და რა მისცა? ის მისცა რომ ერთი პერიოდი ჩვენი კურსი იყო თეატრის ასე ვთქვათ ფუძე საოპერო თეატრის მასალას აი ხედავთ გივიწულუკიძის საოპერო ესე იგი რა მერაბდონაძე გივიწულუკიძე დავითიანი და რაფო დავითიანი შალიკო ხოხობერიძე ჯონი სარალიძე და ეს ერთად რომ მოვედით თეატრში მაშინ ჩვენს წინ კიდე უფრო დიდი თაობა იყო ჩვენს წინ იყო ზურიკო ანჯაფარიძის ნოდარანდღურაძის თაობა და არავის არ ეგონა თუ იმ თაობის შემდეგ მოვიდოდა კიდე ისეთი თაობა რომლებიც წაიყვანდა რეპერტუარს და ჩვენი თაობა იყო რომელმაც აიღო ხელში ეს რეპერტუარი და წლების განმავლობაში იყო ამ ჯგუფზე და აწყობილი რეპერტუარი იყო არაჩვეულებრივი სპექტაკლები ხო კი ბატონო კალბატონო გივიწულუკიძე მეც მახსოვს საოპერო სტუდიაში სამი თავი როლი იმღერა მაშინ და მე ბაბდონაძე სხვაშობის ჰელსინკში ოქროს მედალი აიღო ფესტივალზე მე აბრასოვან თანებში და ვაჟებში მე ბაბდონაძე და პარტიებს ზღებოს და არაჩოგრი ამეგენი იყო სილვიო და თავისი არაჩოგრი ქართული ვოკალისტებიდან მე რავი იყო პირველი რომელმაც აიღო ოქროს მედალი ხაი გაბრწყი ეს მერე იყო რომ მოსკოვში ზურიკო ნოდარი იმგენმა რომ მერე წამოვიდა მაგრამ პირველი ოქროს მედალი აიღო მიიღო მერაბდონაძე. ქალბატონო მანანა, აი თეატრალურ ინსტიტუტში იყო ერთი კურსი, სადაც რამაშხიკვაძე, გურამ საღარაძე, ლეილა ბაშიძე ყველანი ერთად იყვნენ და თქვენთან კონსერვატორიაში მე მგონი თქვენი კურსია ასეთი, სადაც აი ესე ვარსკვლავების სამჭედლო იყო. იცით რა, ყოველ კურსზე იყვნენ ესეთი თვალსაჩინო ახალგაზრდები ნიჭიერები, მაგრამ და ეს თვითონ როლა იყო. ჩვენ რაღაც დაერეთ მოხდან ჩვენ კურსზე, რომ თავი მოიყარეს სხვადასხვა პროფილის ასე ვთქვათ მუსიკოსებმა და რაც საბარია ჩვენ მეგობრობდით და გვიყვარდა ერთმანეთი და ერთმანეთის წარმატება გვიხაროდა. მახსოვს აი ყველა ეს საღამო სადაც სრულდებოდა ვაჟას ნაწარმოებები სადაც ნუგზარ ვაწაძეს მართაც ძალიან დახვეწილი გემოვნებას. უდიჭიერესი კომპოზიტორი იყო და ძალიან მოგზალებული ადამიანი. ძალიან აი მე მახსოვს კონსერვატორიაში ესე რომ შემოვიდნენ ვაჟა და ნუგზარი. უკვე მათ ჩვენი თაობა იცნობდა. იმიტომ რომ ჩვენ კონცერტი მივიღეთ საავტორო. ტექნიკუმის მოწაფე. ასევე იყო დადე, რა საკრულია რომ მოვიდა დანი კონსერვატორიაში, არ იყო სახელგანთქმული მომღერალი იყო და კონსერვატორიისთვის შენაძენი იყო ამათი მოსვლა. სულ ასეთი იყო ნანი უკვე დედოფალი. ნანი მახსოვს ბავშვობიდან, ნანი სკოლიდან. ერთ სკოლაში ვსწავლობდით და თავის მოცულობაზე მეტის გიტარა ეჭირა ხელში. ჩვენ დედაშვილი გიტარაზე მღეროდა, სულ პაწაწუნა, მაგრამ რაბ გერით მღეროდა. აი მაშინე რო ჩავსჭა ყოლში მე ეს პატარა ნანი. აი დღემდე ჩემთვის კუმირია. ქალბატონო მარიკო, ერთხელ თქვით რომ როცა დავწერე ცოტა კიდე მოითმინე გულ ეს არაჩვეულებრივი სიმღერა, მომერიდაო ნანისთვის რომ მეთქვა ემღერაო. როგორ მახსოვს იცი ეს მომენტი, როგორი მოგრძალებით. მე კიდე ძალიან მიკვირდა რა დროს შევთან მოგრძალებული მოსვლა და კურსელები ხარ ჯგუფი. არა, რაზია ლაპარაკი და ჯუნა გერსამია, ლილია, ლიევაშვილი, ლილი, ჩვენი ლია ხუგაშვილი. ხუგაშვილი, ხო. აი, ხუგაშვილი. მოვედით. და ძალიან დიდი მოწიწებით მაჩვენეს ეს სიმღერა. აი პირველი
საერთოდ მე სიმღერას როდესაც უსმენ უნდა შევეჩვიო ამას რო რა მუსიკა პირველივე იმიდან ცოტა კიდე მოიწე უკვე მივხვდი რომ არაჩვეულებრივი სიმღერა გაძლევს საშუალებას ისეთი სიღრმე ამ თავისი ლექსი ტექსტით არაჩვეულებრივი ეს ერთ ისეთი დიდი სერტმა და მაშინ იმ დროისთვის მე რუსეთში ხომ დავდიოდი და გასროლებზე ეხა ქართული სიმღერა არავის არ ინტერესებს იქ თუ ტექსტი არ გესმის არა ინტერესებს სიმღერა უღეჭავდი ამ სიმღერას წინ და შენ გახსენებდი რა საკვირველია ჩემი კურსელი ჩემი მეგობარი ესეთი კომპოზიტორი რომელმაც მე დამიწერა ეს სიმღერა და აი ნახეთ რა განცდა მომავალი სიყვარულის და დაგარაც ნუ როგორი წარმატება ხდება რო ლაპარაკობ მაჟიალებს თქვენ არ იცით ამ სიმღერას როგორი წარმატება ქონდა ვიმღეროთ ეს სიმღერა ცოტა ნაცი შეგეცდები ხო წეღან ითქვა რომ მოგძალებს შევთავაზე ნანის იმიტომ რომ ჩემთვის ნანი მიუხედავად იმისა რომ ბავშვებიდან მოვდივართ ერთად თანაკურსელები მეგობრობთ ერთმანეთს მოვიკითხავთ გვიყვარს ერთმანეთს და მე განსაკუთრებულად ალბათ იმიტომ რომ როგორც ყველას ნანი ჩემთვის ყოველთვის იყო ისეთი სიმაღლე მიუხედავად აი ამ ფიზიკური და სიახლოვეზე არ ლაპარაკობ ისეთი სიმაღლე იყო როგორც მომღერალი რომ მე მას ასე თამამად და როგორც მეგობარი და როგორც ახლობელი ვერ გაუბედავდი არა ნამდვილად ასე ვარ ეხლაც ასე ვარ როცა დავწერ შენთვის კიდე მომწონდებოდა ალბათ გეტყოდი გეტყოდი იმიტომ ვერ ვიმღერებდი და რაღაცას მოვიგონებდი მაგრამ აი პირველივე აკორდიდან მივხვდი რომ სიმღერა მიმღეროთ იცი ხო ნავეცადო ეხა გამოვა თუ არი ცოტა კიდევ მოვიწვინეგო მალენოში ამოვდება კარტა არაფერი არ გიშველის არ გიშველის ახლა ლოდინის და მოთმინების მოთმინების გარდა შემოიხსენის ცანის ლების რიდეს მაღალი მზე ამოვა და შეწყდება თოვა სიმარნოვეზე გაუწელი გაუწელი სიღვარული სიღვარული მო ძალიან მაგალია ჩემთვის ეს სიმღერა მაპატიეთ რა ბრავო მაგრამ ჩემთანალობაში უკვე ორი სამი თქვევით ნანი რომ ღერი სიმღერას ეს მე თითქმის არავისგან არის დრამატული თეატრის მსახიობი. აი დრამატურგიას გიყვება და ამიტომ არის ნანი ის მიუწვდომელი თამასა, რომელსაც ვერავინ საქართველოს. მაგას აქ მე დავარქვი მიკრო ნიუანსები. აი ყვავე პიანი 4 5 10 პიანო აქვს. ნანი, მე შეიძლება ეს სიმღერაზე ვერ დავინახე ეს. უყურე მე თვალზე ახლა მე უნდა ჩავარქვი. მე შეიძლება ეს და გამიბრაზდა. არაფერი გაუბრაზებულა. აბა ეხლა მე მაქ პროგრამა შენი მოსკოვის. სადაც ეგ სიმღერა წერია და მღეროდი. მინდა გაჩვენო. აბა მიჩვენო. აბა და. გერჯობია რას ღეროდი ისე თქვა. მაგრამ ეს იქ ყავს. რას ღეროდი აბა სკვი? 16 ბატონობაზე. არა, რას ღეროდი, რა ჩამომათრი ვიდებს ხებს. ხო, ამაში 17 სიმღერა თქვენი. ერთი მეორეზე უკეთესი. ერთი მეორეზე უკეთესი. ძალიან ძალიან როგორ გითხრა, დიდი მადლობელი ვარ, რომ აი ესე ჩემთვის მოიდომე და ჩემთვის დაწერა. მარიკოც, ვიც ვაწაძე არაჩვეულებრივი. ის სიმღერა საორჩა. რაღაცა და რა სიმღერას. რა როდისაც იცით თასი, როცა შენ გაძებს საშუალებას სხვადასხვანაირად იმღერო. ჩარჩოში არ ზიხარ. იღვიძებს მზე, ხო? არაჩვეულებრივი. რაღაცა გაძლებს საშუალებას. სუდა სხვადასხვანაირად მღერი. ოღონ არ უნდა მოვარდე რა საკვირველია. ერთი რამე მინდა თქვა, როდესაც ვაბარებდით კონსერვატორიაში, ორი ადგილი იყო თეორიულ საკომპოზიტოროზე და ვაბარებდით ბევრი. Ну, ჩავირიცხეთ ტუსკიას კლასში მე და ვაჟა. თვითონ ტუსკიამ მისი გადაწყვეტილებით. მე მინდა ვთქვა, ვაჟა აქ არის და
მე ჩემი დამოკიდებულება მინდა ვთქვა მის მიმართ. ერთ-ერთი კომპოზიტორი დაწყებიდანვე იყო, არის და იქნება. Როგორც ძალიან მრავალ ჟანრობრივი. Ხო, არაფერი დარჩა ბაჟას რომ არ მისულიყო და ყველა მაღალ დონეზე ეყანა. ასეთი ფუტკარივით კომპოზიტორი ალბერტ მეორე არის. ბატონო იმერ, ბატონო მიშა. აი ხა წეღან ქალბატონმა ნანი ბძანა ეს ტექსტი ქალბატონმა რიკო სიმღერის რომ სიმარტოვეს გაუძელი გულო და ალბათ როცა ერთად ხართ და ერთმანეთი არსებობს, უკვე სიმარტოვის გაძლება აღარ გიწევთ, ხო? ბატონო მიშა. უსებთ ერთმანეთს. Uzgierebt ertmanets, ki batono. No, misam sheileba e gavitskhos chven mambobt, ro esavi urtqin malos khvisvis. Jebukravda zalyan kardo. Kortepianozro. Da tqinvare, rasats mishats chatserebia, natsalmoebi chveni tu utskhovel tu klassika. Ari umaglesri da sadats kinda nebisvel tel kavkasiashi da moskovshi moskovshi ert-ertis emigre sauketreso iqo ert-ertis pirveli ekhlatsan ai lomeri moxta ert patara khalkhi patara sazogadoebashi lomer afledian kalbatoni nanas meugles akhelovani operatori bashmetma utkhra lomers ro tkventan ariso misha kilosanize egeti arsadar ario kardia mebetsgari juneli no egre stan dgomada ro es gismen shen esi patara სულ პატარას რო გადაურჩი გადახვიდე რაღაცას გაჩერებს ამ დროს შეგონია რომ შენ კარგად იმღერე რაღაცა არა ყურია წარმოუდგენელი და რა საინტერესოა მასთან მუშაობა მე ძალიან მიყვარს ჩაწერის პერიოდი ხო ჩაწერის პროცესი ნახან მიშაზე ლაპარაკობს მე ვარ მომსწრე დიდი მუსიკოსები დიდი დირიჟორები რო ჩაწერდნენ მიშა რო შეამოწმებდა ის თვითყოდა კარგია ესე იგი იმას უკვე აღარ ჭირდებოდა გადამოწმება საოცრებს და უსმენა ჩანაწერებია მომსწრე ვარ ჩაწერის და პირდაპირ ვიყავი გაოცებული ჯანო კახიძე გამოვიდო და აბა მიშა მოისმინე მიშა და ხარაშო და ეხლა ვარტო ხარაშო ასია ვარტო კახიძე ვარტოც და ყველა მისი ჩანაწერები აბსოლუტურად სადაც გინდა წაიღე იქნება შეფასებული აი ყველაზე დიდი შეფასება. ჩემი ერთ-ერთი დისკი არის სასაგურე მიმიშასთან გაკეთებული ბატონს იმი ბატონ გენიალურად ძალიან ქალბატონ მანანას უნდა რაღაცის ჩვენს მე და მიშას არა ძალიან საინტერესო თანამშრომლობაა ძალიან რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი დისკი გვაქვს ერთად გამოცემული და მე ვიცი მისასთან მუშაობა როგორ საინტერესოა, როგორი საყურადღებოა და როგორ ვენდობი მას როგორც მუსიკოსს უფრო მეცაც გეტყვით. მე მომიწია ასე ვთქვათ ესეთი ბედნიერი შემთხვევა რომ შევხვდი კომპოზიტორ ალფრედ შნიტკეს და მასთან მქონდა დიახ ჩაწერილი ძალიან საინტერესო საუბარი და ის სწორედ ამ დიდმა კომპოზიტორმა ჩვენი მე-20 საუკუნის ხაზგასმით აი ჩაწერილი მაქვს ეს ინტერვიუში როგორი მადლიერებით მოხსენია მისას მიშასთან მუშაობა და როგორი მაღალი დახასიათება მისცა იმ პროცესსა ჩაწერის პროცესს. ჩაწერის პროცესს და დაასახელა რომ დღეს მუსიკალურ რეჟისორებს განსაკუთრებული ადგილი უჭირავთ საერთოდ მუსიკალური ასე ვთქვათ ჩაწერის პროდუქციაში და მიშა ერთ-ერთი საუკეთესო პროფესიონალად აღიარა და მე მიხარია ეს რომ ასე ასეთი დაფასება ხდა ჩვენს საყვარელ მიშას. ძალიან დიდი ქალბატონო ნანა რაც თქვი. მე შენთვის ლაპარაკობ. მე მეც მითხარი რომ გავაგო. მე მეც მითხარი რომ გავიგო. გადაახვით მე რა გადაცემ. ქალბატონო ნანა წეღან მკითხეთ რომ ყველა მერთად რაღაცა ვიმღეროთ თქო, იმღერეთ თქო, მე არ ვიმღეროთ არ მითქოს და მე მაგრამ მომდი. წრელო პეპელაო თქვით, თუ ჟუჟუნა წვიმა. არა ნუ რა. აღარ ვიმღერ. ბავშვები ხო არა? ბავშვები რატოს პეპელა? არა არა ნამდვილად. არ ჟუჟუნა აბს ხელ სიმღერის ვერი ჭირო რაღაც გვინდა არ რა არის ამ ორ მომღერას დაარჩენები შევარჩიე იმპროვიზატორი მაგრამ მე მიდაგავს ხუმრობ ხალხი ის მოგვენდა ხელმა ცხელა და აი ვაჟას აყვარი ის არის აი ამინის მიროს კომპოზიტორი ვარ ვაჟა იმ პერიოდში კონსერვატორიაში აი მახსოვს ჩერო შევედით
ბატონი იონატუსკია იყო კონსერვატორიის რექტორი. Ეს არაჩვეულებრივი მინა. დიდი ადამიანი და არაჩვეულებრივი მუსიკოსი. Ну, хабара. მის დროს კონსერვატორია იყო ნამდვილი სამჭედლო მუსიკალური ხელოვნება. ჩვენი დროს სწავლობდა სტი. ამავე დროს კონსერვატორიაში იმ დროს მე როშევედი პრორექტორი იყო ბორია ჭიაურელი. აი როგორ. არაჩვეულებრივი მუსიკოსი და შესანიშნავი ადამიანი. საოპერო სტუდიაში, საოპერო კლასის, ასე ვთქვათ, საოპერო მომზადების მასში, კამერული მასში. Камерული და საოპერო მომზადებაზე. Მე რატომღაც უფრო საოპერო მომზადების მხარეს გადავედი და საოპერო სტუდიაში იყვნენ ისეთი დიდი მუსიკოსები, როგორიც იყო დიდი მირცხულავა. შალვა თაქთაქიშვილი, კოლია ჭიაურელი, ამათთან რო გავდიოდი ჩვენ პარტიებს, ისე იყო მომზადებული, რომ მე ნებისმიერ თეატრში, ნებისმიერ დირიჟორთან მიხვიდოდი, იმას აღარ ჭირდებოდა კორექტურა. ბატონო იმერი, თქვენ ბრძანეთ, რომ რამდენიმე წლის წინ ვთქვი, რომ აღარ ვიმღერებ. ისეც არ მღერი ხართ. აი ახლა რაღაცა რო დაუკრათ, არა იცით. მე რაღაც ჩემი პრინციპები მაქვს ამასთან დაკავშირებით და კაცმა რომ დაუსვა წერტილი ეს როგორ ზურიკო ანჯაფას მომეუბნებოდი, ზურიკო რა დროს დაგვია რა თვინდა კაცო, ის მინდა რომ ის დარჩეს. ხო, აი დაგაშენებდა. ყურე რაც ადრე ვიყავი, ეხლა რო ვიყავ და კიდე მიყანყალებს ხმა, რა თვინდა. მოვალე დარჩე მანჩემ. თეატრალური ნიღბები ციკლი. აი, ვერ ჩავდეთ ეხლა, ვისი ბრალი არის? შენ თუ შენ. უთო შენ სხვაგან მოგვაწოვილ ხან იმაში ყავი, პოლონეთში ხან რუსეთში ლავის. ო. უთო. ქალბატონო და რა საქს 6 თუ 8 ციკლი. 8. რვა, შვიდი აქვს ჩაწერილი. მერვე ვერ მოასწარით მე და ვაჟი. თუმცა მე ვიყავი პირველი შემსრულებელი და ფაქტიურად ჩაწერილი. მე თანიაშვილი, არაჩვეული მუსიკოსი. ხო, კარგი. დავიხსენოთ. ჩვენ გულზარი ყო საორცავი მუსიკოს, საორცავი პარტნიორი, საორცავი ძალიან კეთილი ადამიანი. გაიხსენოთ. ფუგაშვილი. ხო, ხო, კიდე ვინ იყო? სხვათა შორის ესე კვერნაძე ციალა კი აიდა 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 და ციალა არაჩვეულებრივი ციალა მე დარწმუნებული ვარ ესპანეთშია დასაფლავებული ესეთი ტექნიკა ამბობდნენ რომ ლაზარ ბერმანს ჰქონდა მარტო იცი რა შვებოდა ტრელს აკეთებდა ოქტავებით ვერავინ ვერა ციალა მე უნდა გითხრათ რომ კონსერვატორიას მადლობა უნდა ვუთხრათ რომ მუზეუმს ესეთი არაჩვეულებრივი ფოტოები მოგცა რომელიც მუზეუმისთვის ბატონ ვაჟა-აზარაშვილს მიუცია თვითონ მუზეუმი აქვს სახში ვაჟა-აზარაშვილს და ალბათ დარწმუნებული ვარ რომ 60 წლის სიუბილე ღირებულად აღინიშნება ან კონსერვატორიაში ან სადმე თქვენი კურსის და იქნებიან ყველანი ვინც დღეს ჩვენ რეგულაციების გამო ვერ დავპატეჟე არა, რესტორანი შეიძლება საქმეა. ჩვენი რესტორანი ჩვენი არის ერთად და სიმღერა და რაღაცა დაკვრა და შეიძლება ძალიან უგადადებთ იმით რომ ცუდა ბატები წოლა. მე ზღერი ეს თქვენა თქვენ კარგად გასაგებ. ეს სიმღერა რა ყოფილა? მე მეგონა რომ ყოველთვის კარგად მექნებოდა ხმა, მაგრამ ამ მომენტში მე რაღაცა სხვას ვნახულობ. ხმის მაგივრად რაღაცა სხვა. ხო, ნუ ეს ხდება ალბათ. არაჩვეულებრივი. მამას აზარდავ კარგავიში, გავაკეთოთ. ხო და ეხლა მოდით მაშინ, ქალბატონ ნანას თხოვოთ, გადავიდეს ინსტრუმენტთან. ეკა არ ჩანს. ა? ეკა არ ჩანს. რა გინდა, კიდე უნდა დაუ. ნანა დაუკრავს რაღაცას და ამით რა უნდა დაუკრა? მე რა ვიცი. რომელი ჯაზზე? ნანა, შენ თუ არა გაქვს რეპერტუარი, რაც გინდა ის დაუკარო. რაც გინდა. თუ მე მოიყვა, რა ვქვა? ისე ნერბუქსკი ზოგადად დევანდელმა ჩვენმა შეხვედრამ კი ლაპარაკობთ ხდებით, მაგრამ რაღაცა დაგვიბრუნა. დაგვიბრუნა. სახალგაზრდა. დაგიო. Thank you.
Nana, მობრძანდით. Kalbatoni Nana Avalishvili, Batoni Vaja Azarashvili, Kalbatoni Manana Akhmeteli, Kalbatoni Nani Breguadze, Batoni Imeri Kavsadze, Kalbatoni Mariko Kvaliashvili, Batoni Misha Kilasonidze. Kalbatoni Mariko Mbzana Tsegan, Da Kalbatoni Nana Ukravda Da Sheleba Ar Gazghrda Esro, Am Gadatsemamo Chven Akhalgazrdoba Mogvitanaodat. Chven Akhalgazdoba Tgvanakhets Chven Rogor Unda Iqo, Amas Sakshits Akhalgazrdebi. Tkvat Raki Armalavt 84-85 Is Hadakhazeb Dga. Არაფერს არ ნიშნავს. არაფერს არ ნიშნავს. ამიტომ უღრმესი მადლობა უნდა გადაგიხადოთ, რომ მოვბრძანდით ჩვენთან სტუმრად და ძალიან დიდხანს ყოფილიყავით კიდე თქვენ საქმეში ესე აქტიურად ჩართულები. მიყვარხართ და მომავალ წელს უფრო მნიშვნელოვნად აღნიშნოთ 61 და მე დანარჩენი მე ვილაპარაკო. ჯერ 60-იანი. 60 აღინიშნება კონსერვატორია. სათავეში ძალიან მომეწონა ამას წინათ ასეთი რამ მოისმინე. ეკითხებიან ერთ პიროვნებას, ის ცნობილ პიროვნებას. Რამდენი წლის ახართო და დაუკვირდა დაახლოებით იყოთ 70 წელს გადაცილებული 44-ისო და სინამდვილეში 78-ის. როგორ გრძნობ ხარ? როგორ გრძნობ? ესე მომეწონა რომ ამას გავიმეორე ყოველთვის. შემოდგომაზე რომ შეხვდებით. აუცილებლად. თამადათ ნიკა წულუკიძე დავა. ისაკ არის. Шо, реклами შემდეგ დაგიბრუნდებით, დაგველოდეთ ამ არაჩვეულებრივ სტუმრებს კი ვემშვიდობებით.